საინტერესო რუბრიკა, რომელიც ლიდერ ქალთა საზოგადოების ეგეთი მზადდება და რომელსაც ტრადიციისამებრ ნათია შათირიშვილი უძღვება. ნათიას დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ეყოლება ვერიკო გუგუჩია, რომელიც წევრი გახლავთ ლიდერ ქალთა საზოგადოების და მოკლედ დღეს მორიგ წარმატების ისტორიებზე ვისაუბრებთ. ჩვენი ძალიან საინტერესო რუბრიკის ეგიდით და მოკლედ მივაზვით საზოგადოებას იმ ინფორმაციას, მოდით ასე ვთქვათ, რაც ამ ჭრილში არის დაგენერირებული და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს ჩვენი პარტნიორი. ზოგადად აი ამ ქალბატონების კიდევ უფრო მეტი ჩართულობის ჭრილში, ეკონომიკურ პროცესებში და ბიზნეს პროცესებში რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, მოკლედ დღეს მორიგ წარმატების ისტორიაზე ვისაუბრებთ. ასევე თქვენ გადაცემის ფინალურ ნაწილში, ფინალურ აკორდში გელით ჩვენი კიდევ ერთი პარტნიორის აუდიტ კონსალტინგის ეგიდით მომზადებული რუბრიკა. ჩვენი გადაცემის ფინალური აკორდი იქნება ეს და მოკლედ რამდენიმე წუთში ასევე გიგა ჯანჯღავა და გივი ბაგრატიშვილი ემზადებიან ეთერში შემოსასვლელად და ესტონურ მოდელზე ვისაუბრებთ პირდაპირ ეთერში, უბრალოდ დავითვლით იმ ეფექტს, მოდით ასე ვთქვათ, რაც ესტონური მოდელის იმპლემენტირების შემდეგ მოხდა, მოგეხსენებათ 2017 წლიდან საგადასახადო კოდექსში შევიდა ცვლილება, რომლის საფუძველზეც რეინვესტირების შემთხვევაში ბენეფიციარი ბიზნესი თავისუფლდება მოგების გადასახადისგან. ეს არის ესტონური მოდელის ძირითადი პრიზმა და აი ამ კომპონენტს და ეფექტს უკვე ჩვენს პარტნიორებთან ერთად გავშლით რამდენიმე წუთში, ასე რომ ძალიან საინტერესო ბლოგები გელით წინ, მანამდე კი მივესალმები ნათია შათირიშვილს, რომელიც გახლავთ რუბრიკის ავტორი. მოგესალმებით ნათია, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ნათია, მე როგორც გავაკეთე შესავალი, დღეს ვერიკო გუგუჩია ისაუბრებს თქვენს რუბრიკაში, რომელიც გახლავთ წევრი ლიდერ ქალთა საზოგადოების. მოგესალმებით ვერიკო, ძალიან დიდი მადლობა ასევე თქვენი დროისთვის და მე როგორც ჩემს ედიტორიალში თქვი, შეიძლება ითქვას, დღეს მორიგ წარმატების ისტორიას უამბობთ ჩვენს მრავალრიცხოვან მაყურებელს. გისმენთ ნათია, ყურადღებით. მოგესალმებით, მევესალმებით ჩვენს ერთგულ მაყურებელს. დღეს ჩვენ გვყავს ულამაზესი, უნიჭიერესი ქალბატონი ვერიკო გუგუჩია, რომელიც მე ვამბობ ხოლმე, რომ ეს არის ჩემი აღმოჩენა, რა თქმა უნდა, არა მარტო ჩემი სრულიად საქართველოს, მაგრამ ჩემთვის აღმოჩენა იყო. მისი ისტორია არის თითქოს არ მინდა დავამძიმო ეთერი და შევეცდები მაქსიმალურად, მაგრამ მას აქვს განსაკუთრებული ისტორია. ჩვენ ალბათ ჩვენმა ერთგულმა მაყურებელმა იცის, რომ ლიდერ ქალთა ორგანიზაციაში გაწევრიანებულია უამრავი ლიდერი წარმატებული ქალბატონი. ამასთანავე ჩვენი მისიაც ეს არის სწორედ ამ ქალბატონებმა გვერდით დაუდგეს ისეთ ქალბატონებს, როგორც არის ქალბატონი ვერიკო. ჩვენ მას ვაძლიერებთ, სტიმულს ვაძლევთ, მან ძალიან მტკივნეული ცხოვრების ეტაპები გაიარა. როდესაც მას უსმენდი გადაცემაში, მე ეს გადაცემიდან ვიპოვე და აღმოვაჩინე და დღეს უკვე ის BDC აკადემიის თანამშრომელია, ასევე ლიდერ ქალთა ორგანიზაციის წევრია. პირველი რაც თავში აზრი გამიულა ის იყო, რომ უბრალოდ ამ ასაკისთვის ძალიან ბევრი ტკივილი აქვს და ცოტა ბევრი ამისთვის ეს ტკივილი. ის არის უნიჭიერესი ქალბატონი და მე მიხარია, რომ ჩვენ შევძელით და ის ჩვენი ორგანიზაციის წევრია და ჩვენი გუნდის წევრია და ალბათ უკეთ ისაუბრებს ვერიკო თავის დღეს წიგნის პრეზენტაციას გეგმავთ ჩვენ და ამაში აუცილებლად ლიდერ ქალთა ორგანიზაცია გვერდით დაუდგება და დაეხმარება სილუეტს მიღმა და ვერიკოს ამაში არანაირი მოგონილი ისტორია არ უდევს. ეს არის მისი ისტორია, რომელიც მე ერთი სულის მოთქმით წავიკითხე და ამ წიგნის პრეზენტაცია გაყიდვა მოხდება 19 ივლისს ლიდერ ქალთა ორგანიზაციის ღონისძიებაზე და მე იმედს ვიტოვებ, რომ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო წიგნი გამოვიდა ვერიკოს და ძალიან მინდა, რომ ის იყოს წარმატებული. უსმინოთ ვერიკოს და მოკლედ გავშალოთ ეს თემა. გისმენთ ყურადღებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თითოეული სიტყვისთვის. ჩემთვის ძალიან ემოციურია თითოეული მომენტი, რაც აი ამ კონკრეტულ დეტალებს, რაზეც ნათია ისაუბრა, უკავშირდება. მოკლედ, ვიქნები სტანდარტული და დავიწყებ საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ ვარ 30 წლის, რადგან ხაზი გაუსვია ამ ყველაფერს და ეს ყველაფერი, რასაც უშუალოდ ეს ისტორია უკავშირდება და ეს კონკრეტული ფურცლები მოგვითხრობს, დაიწყო 5 წლის წინ. 5 წლის წინ დავრჩი სრულიად მარტო
ერთი ფეხსაცმლით, ერთი კავით და ერთი ზედით, სხვა არაფრით. ვინაიდან მე ვიყავი ბრბოს და ასე ვთქვათ, საზოგადოების მსხვერპლი ქალი, რომელმაც გადაწყვიტა საკუთარი შვილი მუცლად ყოფნის დროს არ მოეკლა, იმიტომ რომ არ ყოფილიყო სხვის თვალში ტაშის დასაკრავი პიროვნება. ამიტომ მოკლედ უარმყო ჩემმა საზოგადოებამ, იმ საზოგადოებამ მომიკვეთა, სადაც მე გავიზარდე, განვითარდი და ერთ-ერთმა სასულიერო პირმა, ასე ვთქვათ, ხელი ჩამკიდა და დღემდე მისი მფარველობის ქვეშ ვარ. მქონდა ძალიან მძიმე დღეები. სუიციდის მცდელობა მქონდა და გადავიტანე ძალიან რთული დღეები. დაახლოებით 1 თვე დავყავი კლინიკაში. მოკლედ არ მინდოდა ამ სპექტრით გვესაუბრა, მაგრამ ცოტა პოზიტიურ ელემენტებზე გადავიდეთ, ხო? იმიტომ რომ წიგნის ჭრილში ვისაუბრეთ. წიგნის ჭრილი არის ეს, რომ რეალურად მე ვიყავი ძალადობის მსხვერპლი ქალი და სწორედ ამ წიგნზე, როგორც ნათიამ თქვა, არაფერი ამ ფურცლებზე არ არის მოცემული. ნამდვილი ამბავის გარდა. ყველაფერი არის რეალურად მოთხრობილი, თითოეული ჩემი ეტაპი იმ 4 წლის მანძილზე, რასაც გავდიოდი, რა ეტაპებიც გამოვიარე და რა წინააღმდეგობებსაც ასე ვთქვათ, გადავეყარე გზის მანძილზე. და ჩემი აზრით, ეს წიგნი იქნება რეალურად ადამიანების საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ვგულისხმობ შემდეგ რამეს, რომ აქ არის გაშლილი ძალიან ბევრი თემა, მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაც გავიარე და მარტო დარჩენილმა ყველას გარეშე შევძელი ჩემს ირგვლივ ადამიანები, უბრალოდ გამოჩნდნენ უცხო ადამიანები, რომლებიც დამეხმარნენ და მე დღეს თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ვარ წარმატებული და შემდგარი ქალი 5 წლის თავზე. დაახლოებით მე მყავს 2 შვილი, ერთი მოკლედ ანა მარია და იოანე და მაქვს პროფესია. დასაქმებული ვარ როგორც ნათიამ აღნიშნა BTC აკადემიაში, ასევე ერთ-ერთ საფინანსო ინსტიტუტში და ერთ-ერთ სახელმწიფო ორგანიზაციაში, რომელსაც ფინანსურ მომსახურებას ვუწევ. შესაბამისად, დღეს არ ვთვლი, რომ რამე ამით ჩემს ცხოვრებაში ცუდი ეტაპი მოხდა. მე მგონია, რომ ეს ის ეტაპი იყო, რაც გავიარე, რამაც გამაძლიერა და მომიყვანა იქამდე, სანამდეც ვარ. ყველაფერი მომცა იმისთვის, რომ დღეს როგორი ვერიკოც ვარ და ვინც ვარ, ის ყოფილიყავი. რაც ყველაზე მთავარია, იპოვა ძალა ქალბატონმა თავში, რომ ის დამდგარიყო ფეხზე, მიუხედავად ამდენი ნეგატივის, ამდენი ტკივილისა, იპოვა ძალა, რომ გაიზარდა თავისი 2 ულამაზესი შვილი. მადლობა იმ მამაოს, ვინც დღესდღეობით, ვისთანაც დღესდღეობით ვერიკო ცხოვრობს, შეგნებულად არ ვასახელებ სახელ და გვარს, რადგანაც მას არ სურს ამის გამოაშკარავება და დღეს ვერიკო არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ მთავარია ისურვო ფეხზე დადგომა, ეს ძალა ალბათ თითოეულ ჩვენთაგანშია, რაც ყველაზე მთავარი ეს არის უნიჭიერესი და 2 შვილის დედა. ხო, ტრაგედია ჩემთვის პირობითად ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ტრაგედია არასდროს არ უნდა დატოვო შენს ისტორიაში ტრაგედიის სახელწოდებით და ყოველთვის უნდა შეცვალო ეს და სწორედ იმ კონკრეტული ნაბიჯებიდან, რამაც ასე ვთქვათ, რაღაც იარები მოგაყენა, ზუსტად დადებითი იპოვა, პოზიტიურად შეხედო და აი იქიდან შევდგე ნაბიჯების გადადგმას. მე ვფიქრობ, ყველასთვის საინტერესო წიგნი იქნება, ვერიკო, თქვენს მიერ გამოცემული დაწერილი შექმნილი წიგნი სილუეტის მიღმა, რომელსაც ულამაზესი სიმბოლურად არის გარეკანი, დიახ. და ვფიქრობ, რომ ყველა ქალისთვის, ისე როგორც ჩემთვის, იქნება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი წასაკითხი. არა მარტო ქალისთვის, ჩემი აზრით, იმიტომ რომ აქ ალბათ მშობლობასაც ისწავლი, მამაკაცებიც წაიკითხავდნენ. კი, დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით. შევაჯამოთ უკვე ჩვენი რუბრიკა ნათია. დიახ, ვერიკოს წარმატებებს უსურვებთ.
როგორც გითხარით, მსურველებს წიგნის შეძენის შესაძლებლობა ექნება 19 ივლისს ლიდერ ქალთა ორგანიზაციის მიერ დაგეგმილ ღონისძიებაზე, როგორც ჩვენი ორგანიზაციის წევრებისთვის იქნება ხელმისაწვდომი ასევე ნებისმიერი დაინტერესებული სტუმრისთვის და ვფიქრობ, რომ იმედს ვიტოვებ, რომ ვერკოს კიდე მოუწევს დამატებით ტირაჟის გაზრდა და გამოცემა აი ამ აღნიშნული წიგნის. წარმატებები ვერიკოს, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, დიდი მადლობა ნათიას საინტერესო რუბრიკის ორგანიზებისთვის, ტრადიციისამებრ